აქ ცხოვრობს ყველა აფხაზეთიდან დევნილი, ძირითადად კელასორიდან. საერთოდ არასოდეს რაიმე შეში დახმარება არავისნა არ დაგხმარებია, რომ აი თქვა ზამთარში ძალიან ჭირს, აქ არის ძალიან დიდი თოვლი მოდის და აი სულ დიდხანს გრძელდება სხვათა შორის ზამთარი. არასოდეს არ დაგხმარებიან, წელს გავაკეთეთ სია, ჩამოწერეთ რამდენი ოჯახი ვართ და გვინდოდა რომ შეში დაგხმარებოდა, შევიტანეთ განცხადება გამგეობაში პირადად გამგებელთან და გვითხრეს რომ აი სად ნამარჩევნები იქნებოდა, რომ აი გვითხრეს რომ კი გაგიკეთებ დაგეხმარებით. ახლა ჯერ არ არის მოსული ზამთარი, მაგრამ არავის არანაირ კომენტარი არ გაუკეთებია, რომ აი მოგიტან შეშას, არ მოგიტან ხო და რა ვიცი. თუ დაგვეხმარებიან, მიტრო ყველას უჭის აქ 22 ლარი, კარგად იცით რომ არაფერი არ არის. კი, ყველას ერთი და იგივე პრობლემა აწუხებს, აქ არ არის ახლა ვინმე იმნაირი რომ საწუხებს. აც სამსათი წელს ხალხი პენსია ხო აქ მაგალითად. ხო. საერთოდ არ შეიძლება შენი მიდი, რა ქვია, წა. ხო, მიდი, აი ეს და ჩამოიყვანე აქამდე და აქედან მერე კიდე. და არასოდეს არავინ არ დაგხმარებია და მithumedes ახლა შეშასთან დაკავშირებით ძალიან ცუდი ზამთარი გვაქვს. მე ახლა ორი პატარა ბავშვი მყავს თვითონ და მიჭირს ახლა დენის გადასახადი 22 ლარი არის. ისე შემოსავალი, არაფერში არ ყოფნის საერთოდ ეს შემოსავალი. და 22 ლარით ვერც გადასახადს ვიხდით, თუ საჭმელი უყიდო პატარა ბავშვებს, თუ რა უნდა გავაკეთო. აქ შეშა ვინ შეძლო თავისი არსმის სარსებო წყაროთი გამოყო რაღაცა და პატარ-პატარა იყიდენ და ბევრია დარჩენილი რომელსაც არ აქვს საშუალება და თავისი ხო ხო შეშას ვიხდით ერთი მაშინა შეშა რომ მოგვიტანო ნახე კერძოს ნახე 500 მეტი და კიდო ბილეთის გულიო და რაღაცა 530 მეტამდე თხოვლობენ იმ მაშინა ვინც მეიტანს და გამზადებელია და მხერხავია იქინე ხერხავს აკეთებს და მე რომ მეიტანა ხანა კიდო ხელახლა დახერხვა და უნდა იმას ის უხერხავად გარაგა და ამდენს ფულს ჯერჯერობით ვერ პენსიონერებულობ და რომ არ სათამუშოობს კაცი კიდო არის სამთრის პირობებთან დაკავშირებით ყოველ საზამთროთ 33 კუბომეტრი შეშის ბილეთი ეყოფოდა ორგანიზებულად ჩასახლებულ დემილებს და შეძლებისდაგვარად სამინისტრო უგვარებდა ზამთრის პრობლემებს. ეხლა უკვე 3-4 წელიწადი არის და მე 10 წელიც არის უკვე ზამთრის მომარაგებასთან დაკავშირებით რაიმე სამინისტროს არც საწვავი, არც შეშის ბილეთი, არც რაიმე არაფერი არ გამოუყვია. ეხლა როგორც ვიცით, ახალი მინისტრი ინიშნება, სამინისტრო ალბათ დაიწყებს ფუნქციონირებას და პირველ რიგში ვაყენებთ იმ საკითხს, რომ დევნილებს სამთრის მომარაგებასთან დაკავშირებით რაიმე სახით შეშა ან საწვავი რაღაც გამოუყოთ.